ერთავრობა უცლებლად უნდა გადადგეს, რადგან არანაირი ბერკეტი არ აქვს მათ, რომ ეს 12 პუნქტიანი გეგმა შეასრულონ. ამას უნდა გადადგეს მთავრობა, დაკომპლექტდეს ახალი შემადგენლობით და მიეხედოს მე საქმეს ნელ-ნელა, ეტაპობრივად. როცა ხალხი ითხოვს, უნდა გადადგეს, რა ვიცი, ეზარ ჩემი აზრით. მეტი არაფერი არ ვიცი, რა მოხდება და რა რითი დამთავრდება, შედეგი აღარ ვიცი. გადადგეს. უნდა გადადგეს, კი აუ თვითონ ადგილზე წავიდეს. დაარნებოს თავი ყველაფერს და წავიდეს, ეყოფა ჩემოს. არ ვეთანხმები, არ მოგვიდადგეს. Şezle, şezle. Ну, უნდა გადადგეს, იმიტომ რომ ქვეყანაც რომ წინ წავიდეს, უნდა გადადგეს. Всё. Премьер-министрის გადაყენება რაშუაში აქვს. თვითონ დაალაგდნენ, დაეწყნენ. გამოფხიზდნენ, დამწყნარდება, ყველაფერი დადგება, სამეცნიერო შევლათ ევროპაში აბარა იქნება. ისიც ვერ გავუგია, ჯერ რომ როგორ მიიღო უკრაინამ და მოლდავამ და როგორ იღებ საქართველოს სტატუს დეკემბერში. უნდა გადადგეს, ბაბა, აუცილებელი. აუცილებელი უნდა გადადგეს. ისე მიყვარს ეს თორმე და ისე მიყვარს ღარიბაშვილი, რომ ჩემთვის არ არის არ იქნება სასურველი, რომ გადადგეს. რა ვიცი, მე მგონი შეასრულებს, ცოტა დავაცადოთ. უნდა გადადგეს, ახალი მთავრობა უნდა მოვიდეს, არაფერს არ აკეთებენ კაც. რაიმე საკეთებენ? არა. რთული საკითხია ჩემთვის, მაგრამ თავადმა გადაწყვიტოს პრემიერმა, საქართველო მიდის წინ აღმშენებლობისკენ? აი რა ვთქვა, არ ვიცი. არის ვერ რა უნდა შეასრულოს ოღონდაც. აი რა უნდა შეასრულო, მე ვერ ხვდები. ახ შემიძლია სხვა, მე აი არვი, ვერ გეტყვი რა, ძალიან რთული კითხვა დამისვი, მაგრამ პრემიერი თავად მიხვდება, დრო დადგება. ისტორია კიდე ყველაფერს მოითხოვს. ესენი აქამდე უნდა გადამდგარიყვნენ წასულიყვნენ. აღარა ფრისი მედი აღარა მაქვს ჩემო კარგო. მართლა აღარა მაქვს. აი იმდენად გაჭირდა ცხოვრება, რომ აღარა ფრისი მედი არა მაქვს. არავით არ შემთხვევაში. მაგას უნდა მიყვეს დაუჭირონ მხარი, რომ გააკეთოს ის რაც საჭიროა. ეგ როგორ შეიძლება ვისაც რა მოუნდება, მოხსნი ვისაც რა მოუნდება, იმას იცავს, დანიშნავს. ეგ საქმეა. როგორ თვითონ მუშაობდა, აუცილებლად შეძლებს. შეძლებს, მე ოპტიმისტი კაცი ვარ.